გამარჯობა, თქვენ უყურებთ მთავარ საათზე ახალ ამბებს ნინო გიგაურე გაგაცნობთ. Დღეს პარლამენტში ეკონომიკის მინისტრს მოუსმენენ. ლევან დავითაშვილი კომიტეტის ხდომაზე პოლიტიკურმა გაერთიანება ევროოპტიმისტებმა დაიბარა. მიზეზი ვიცე-პრემიერის ჩინეთში ვიზიტია. ოპოზიციას ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა აქვს 18 ოქტომბერს ჩინეთში გამართული ფორუმის ფარგლებში შეხვედრაზე, სადაც გადაღებულ ვიდეოკადრებში ჩანს, რომ ლევან დავითაშვილი იმ ღონისძიებას დაესწრო, რომელზეც ვლადიმერ პუტინის სიტყვით გამოვიდა. პუტინისა და დავითაშვილის ერთად ჯდომამ საზოგადოებისა და ოპოზიციის პროტესტი გამოიწვია. Машин Леван Давыдовичума განმარტა, რომ ის დარბას ვერ დატოვებდა, რადგან ეს საქართველოსა და ჩინეთის ურთიერთობას დააზიანებდა და პროტოკოლის დარღვევად ჩაითვლებოდა. Ირაკლი ღარიბაშვილი დღეს მთავრობის მუშაობის წლიურ ანგარიშს წარადგენს. წარდგენა 2 საათზე უნდა დაიწყოს. ქართული ოცნების ოპონენტები დარწმუნებულნი არიან, რომ ანგარიშის წარდგენას ქართული ოცნების პიარ კამპანიის სახე ექნება და რომ ღარიბაშვილი ჩვეული მონდომებით ხალხის წინაშე საკუთარ მიღწევებზე ისაუბრებს და ამით თავს მოიწონებს. მათ შორის იქნება კანდიდატის სტატუსის მიღებაც, რასაც უცნობა საკუთარ მიღწევად თვლის. უცნობია არის თუ არა ოპოზიცია მიწვეული ანგარიშის წარდგენაზე. Мы вроде как эти люди ангарищис, эс форма, როგორც ჩანს, ის საჯარო დაბარებს ვიღაცას ამ ანგარიშს, მიხოთ იმის რომ რამდენად ვიცი პრემიერი ანგარიშვალდებულია პარლამენტის წინაშე, თუმცა ჩვენ ეს ანგარიში არ ვიცით, რაც არ უნდა ეწეროს ამ ანგარიში, მე შემოდია 20-20 წლის ანგარიშთან მოყოლებული ძალიან ბევრი შოუსრულებელი დაპირებები მოგიყვანოთ მაგალითისთვის, იქნება ეს სტრატეგიების შესრულება და ოკუპაციის თუ საფრთხოების იქნება ეს სხვა დანარჩენი საკითხები, ამიტომ როდესაც პიარისთვის კეთდება ეს ყველაფერი და არა პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულებისთვის, ვერ გეტყვით ამას რა ქვია, მაგრამ აუცილებლად შევაფასე მას შემდეგ, რაც მოვისმენ. რა თქმა უნდა, იქნება ბევრი პიარი, თავისქება, პოპულისტური განცხადებები, რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსის მიღებაში მხოლოდ ხელისუფლების დამსახურების დანახვა, ასევე იქნება წინასაარჩევნოდ გამიზნული დაპირებები და ზოგადად, როგორც ყოველთვის საუკეთესო ტრადიციით, ეს იქნება თავის საქებარი და თავისი გუნდის გამომხნევებელი სიტყვა და არა ის სიტყვა, რომელიც დღეს სჭირდება ქართულ ხალხს. Რა შედეგს მოიტანს გერმანიასთან გაფორმებული ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც გერმანია საქართველოს უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეიყვანს. შეთანხმებამ შესაძლოა გერმანიიდან კიდევ უფრო მეტი ქართველის დეპორტაცია გამოიწვიოს, ამ პირიქით ქართველებს უცხო ქვეყანაში თავშესაფრის მიღება გაუმარტივოს. საქართველოში გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრი დღეს ჩამოვა და ის ვახტანგ გომელაურს შეხვდება. ცნობილია, რომ შეთანხმებასაც ხელი დღესვე მოეწერება. შეგახსენებთ, 16 ნოემბერს გერმანიის ბუნდესტაგმა საქართველო და მოლდოვა უსაფრთხო ქვეყნებად გამოაცხადა. Ама შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ გართულდეს მიგრაცია გერმანიაში, მაგრამ გამარტივდეს, დროში შემცირდეს პოლიტიკური თავშესაფრის მიღების პროცედურა და ეს შეიძლება შემჭიდროვდეს 48 საათამდე. ეს ინიციატივა ეხება არამხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს, არამედ ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეს, რომელიც ეძებს პოლიტიკურ თავშესაფარს გერმანიაში და მთავარი ამოსავალი წერტილი ამ ინიციატივისა გულისხმობს იმას, რომ პოლიტიკური თავშესაფარი განხორციელდეს არა უშუალოდ გერმანიის ფედერაციის ტერიტორიაზე, არამედ მესამე ქვეყნების ტერიტორიაზე. ამით გერმანია ცდილობს, რომ შეამციროს მიგრაცია თავის ტერიტორიაზე და ესეთ მესამე ქვეყნად განიხილება მათ შორის საქართველოს. არ შეიძლება ამ ხალხის დაბრუნება იმ დროს, როდესაც ისინი გასული არიან ქვეყნიდან, რეალურად იმისთვის, რომ თავი ირჩინო. რას თავაზობს ჩვენი ხელისუფლება? არაფერს. არც სამუშაო ადგილებს, არც ეკონომიკურ კეთილდღეობას, რასაც გერმანია აპირებს და ფაქტობრივად ეს პროცესი უკვე დაწყებულია, მხოლოდ უარყოფით შეიძლება შევაფასოს და ქართულმა ოცნებამ უნდა ყველაფერი გააკეთოს, რომ ეს შეაჩეროს, ან უნდა შეთავაზოს ჩვენს ამ მოქალაქეებს, ვინც დღეს საზღვარგარეთ არის, იმ მხოლოდ იმისთვის, რომ თავი ირჩინონ, რაღაცა ალტერნატივა. ჩვენ მაინც ვერ ვიტყვით, რომ საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა. ის ადამიანები, რომელთაც გააჩნიათ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულება, ძალიან ხშირად არიან, თქვათ, ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილი სხვადასხვა, თქვათ, კრიმინალური აზონების მქონე ადამიანების, ესე იგი, დევნის ობიექტი და თავდასხმის ობიექტი, ეგეთ წოდებული ტიტუშკების მხრიდან. ამიტომაც შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ხშირ შემთხვევაში, თქვათ, საქართველოში პოლიტიკურ დევნას აქვს ადგილი.
Марнеулши ორი ადამიანი დაჭრეს. Მთავარი არხის ინფორმაციით სისხლიანი დაპირისპირება ახალგაზრდებს შორის შელაპარაკებით დაიწყო. Რის შემდეგაც ერთ-ერთმა ორი ადამიანი ცივი იარაღით დაჭრა. Ერთი თავდამსხმელი პოლიციამ ცხელ კვალზე დააკავა. Დაშავებულები კლინიკაში გადაიყვანეს. Მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. Გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 120 ჯანმრთელობის განზრახ დაზიანების მუხლით დაიწყო. Гуриаши ძაღლის მიერ დააკბენილი ორი წლის ლაზარეს ჯანმრთელობის მდგომარეობა ისევ მძიმეა. Მცირეწლოვანი იაშვილის კლინიკაში მკურნალობს მას. Რამდენიმე გადაუდებელი ქირურგიული ჩარევა უკვე ჩაუტარდა, თუმცა კიდევ არაერთი ოპერაცია ესაჭიროება. Შემთხვევა რამდენიმე დღის წინ მოხდა. Პიტბულის ჯიშის ძაღლმა 5-2 წლის ძმები დაკბინა. ლაზარესთან შედარებით მსუბუქია მეორე ძმის ჯანმრთელობის მდგომარეობა. გავრცელებული ინფორმაციით მცირეწლოვნის მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. Მდგომარეობა ძალიან რთულია, ძალიან, იმიტომ რომ თავის ცხენი საერთოდ არ აქვს ბავშვს, ტვინთან არ არის შეხება, მაგრამ მთავარია შეხორცების დროს არ წავიდეს გართულება და ინფექცია. პლასტიკური ოპერაცია კეთდება, გადანერგვა უნდა მოხდეს ისევ ბავშვის სხეულიდან აღებული კანით და უნდა ჩატარდეს სულ სამი ოპერაცია, მაგრამ პირველი ყველაზე რთული და მძიმეა. 14 საათი ვაინს გაგრძელდება. მეორე აღსრულწლოვანი ამ წუთას საავადმყოფოშია. აქვს ამასაც საკმაოდ ღრმა ჭრილობა, მაგრამ სიცოცხლესთვის საშიში არ არის. Марита Гуташулма, რომელსაც შოუში ოჯახის 9 წევრი დაიღუპა, პაუნის მერია დაარბია. Შოუის ტრაგედიით დაზარალებულმა, რომლის და-ძმა და ოჯახის კიდევ 7 წევრი შოუში სტიქიურ უბედურებას ემსხვერპლა, ონის მერიის შენობაში საკონფერენციო დარბაზი დაარბია და ინვენტარი დააზიანა. ინციდენტის ნაწილს ონის მერი სერგი ხიდეშელი საკუთარი ტელეფონით იღებდა. ინფორმაცია სამის შესახებ გამოცემა მთის ამბები ავრცელებს. თავად მარიტა გუტაშვილი მედიასთან კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებს. გამოძიება ონის პოლიციამ სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით დაიწყო, რაც სხვისი ნივთის დაზიანებას და განადგურებას გულისხმობს. Თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ საქართველოში რუსული პროდუქციის შემომტანს ორ ტენდერში თითქმის 1.5 მილიონი ლარი გადაუხადა და მათგან სანაცვლოდ სატრანსპორტო საშუალებების სათადარიგო ნაწილები და რკინიგზის საშენი მასალა შეიძინა. კომპანია ბეთანი ერთადერთი იყო, რომელმაც ტენდერში მონაწილეობა მიიღო. ამ კომპანიას გასულ წლებში არაერთი ძვირადღირებული ტენდერი აქვს მოგებული. თავისუფლების ინსტიტუტმა გამოიკვლია ტენდერები და დაადგინა, რომ აღნიშნულ კომპანიას რუსული და ბელორუსული ნაწარმი შემოაქვს საქართველოში და ოკუპანტი ქვეყნის 13 კომპანიასთან თანამშრომლობს. Თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ, რომელიც არის თბილისის მერიის საკუთრებაში და ფლობელობაში, ორი ტენდერის საშუალებით დაახლოებით 1.5 მილიონი ლარი გადაუხადა კომპანიას, რომელიც თანამშრომლობს 13 რუსულ კომპანიასთან და მათ შორის დასავლეთის მიერ სანქცირებულ კომპანია Северстал Метистан. Ам компаниის მფლობელი ალექსეი მორდაშოვი სანქცირებულია. Ეს ალექსეი მორდაშოვი არის რუსი ოლიგარქი, რომელიც 2021 წელს იყო რუსეთში ყველაზე მდიდარი ადამიანი. Батумში საახალწლო ღონისძიებებში მონაწილეთა ჰონორარებში ქალაქის ბიუჯეტიდან 900 მილიონამდე ლარი დაიხარჯება. მომსახურებას ბათუმის კულტურის ცენტრი ტენდერის გარეშე პირდაპირი წესით შეისყიდის. კულტურის ცენტრი თითოეული მონაწილის ჰონორარს არაკონკრეტებს და დოკუმენტებში საერთო თანხაჯამში 458.86 ლარი აქვს მითითებული. დოკუმენტებით ირკოა, რომ ევროპის მოედანზე ღონისძიებები 25 დეკემბრიდან 7 იანვრის ჩათვლით უნდა გაიმართოს. Украинам Еврокавширში გასაწევრიანებლად მოლაპარაკებები შესაძლოა გაზაფხულიდან დაიწყოს. Ამის შესახებ ვოლდიმირ ზელენსკიმ ვიდეო მიმართვაში ისაუბრა. Украинის პრეზიდენტის თქმით, უკრაინა პარტნიორებთან მოლაპარაკებების აქტიურ რეჟიმშია, მათ შორის იარაღის წარმოების საკითხთან დაკავშირებითაც. შეგახსენებთ, რომ ევროპული საბჭოს 15 დეკემბრის გადაწყვეტილებით ევროკავშირი უკრაინასთან გაწევრიანებაზე მოლაპარაკებას დაიწყებს. Ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურ მუშაობას, რათა განვახორციელოთ ყველა ჩვენი შეთანხმება პარტნიორებთან ახალი იარაღის წარმოებაზე, მათ შორის ერთობლივი წარმოება და ერთობლივი ტექნიკური შესაძლებლობები. მიზანია უკრაინა მაქსიმალურად გავაძლიეროთ. ამ კვირამ დაამტკიცა პარტნიორების მიერ მოწოდებული საჰაერო თავდაცვის სისტემების ეფექტურობა. ჩვენ ვმუშაობთ ჩვენი საჰაერო თავდაცვის გასაძლიერებლად და უკვე გვაქვს შეთანხმებები. ეს თემა განიხილება პარტნიორებთან ყოველ შეხვედრაზე. იქნება მეტი სისტემა და მეტი დაცვა. ასევე წლის ბოლომდე უფრო
მნიშვნელოვან საგარეო კონტაქტებს გეგმავთ. მიუხედავად იმისა, რომ საკურორტო სეზონი ბევრ ქვეყანაში ამცირებს პოლიტიკურ აქტივობას, ჩვენი საგარეო პოლიტიკის მთელი გუნდი მუშაობს მთელი დროის განმავლობაში. Полонели გადამზიდავები ორ შაბათიდან პოლონეთისა და უკრაინის საზღვარზე მდებარე იაგოდინ დოროგუსკის გამშობი პუნქტის ბლოკირებას განაახლებენ. გადამზიდავების პროტესტი, რომელიც 6 ნოემბრიდან დაიწყო გასულ კვირას, დოროგუსკის მუნიციპალიტეტის მერმა აკრძალა. პოლონელი გადამზიდავები უკრაინული კომპანიებისთვის საქონლის ტრანსპორტირებაზე კომერციული ნებართვების შემოღებას ითხოვენ, გარდა ჰუმანიტარული დახმარებისა და უკრაინის არმიისთვის განკუთვნილი მარაგებისა. ამასთან ითხოვენ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ შექმნილი კომპანიებისთვის ლიცენზიების შეჩერებას და მათ კონტროლს. Президент Александр Вучичის პრორუსული სერბეთის პროგრესული პარტიის კოალიცია საპარლამენტო არჩევნებში თითქმის 50%-ით ლიდერობს. წინასწარი შედეგების თანახმად მეორე ადგილზეა მართველი პარტიის კოალიციის მთავარი კონკურენტი პროდასავლური ოპოზიციური ბლოკი სერბეთი ძალადობის წინააღმდეგ, რომელმაც არჩევნებში ხმების 20%-ზე მეტი მოიპოვა. შეგახსენებთ, გუშინ სერბეთში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. პარალელურად მუნიციპალური არჩევნები ჩატარდა 65 ქალაქსა და რეგიონში, მათ შორის დედაქალაქ ბელგრადში. ისრაელის თავდაცვის ძალებმა ჰამასის ყველაზე დიდი გვირაბი აღმოაჩინეს. მასიური სისტემა განშტოებულია და 4 კილომეტრზე ვრცელდება. გვირაბი აღჭურვილია ელექტროენერგიით, ვენტილაციითა და საკომუნიკაციო სისტემებით. მისი შესასვლელი სულ რაღაც 400 მეტრში მდებარეობს ერეზის გამშობი პუნქტიდან, რომელსაც ღაზის მოსახლეობა ისრაელში სამუშაოდ და სამკურნალოდ გადასასვლელად ყოველდღიურად იყენებს. ამ გვირაბით სარგებლობდნენ ჰამასის ლიდერის ძმა და ჰამასის ბატალიონების სხვა მეთაურები. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 11 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დროებით.